დავაკავეთ ორგანიზებული ჯგუფის 6 წევრი, რომლებაც თბილისში მოქალაქის ბინაში შეაღწიეს ცეცხლსასროლი იარაღის მუქარით $200,000 ღირებულების ოქროს ნივთებს დაეუფლნენ და შემთხვევის ადგილიდან მიიმალნენ. ჩატარებული საგამოძიებო და ოპერატიული ღონისძიებების შედეგად 6-ივე ბრალდებული თბილისში, სამეგრელოსა და იმერეთში დავაკავეთ. ოქროს ნივთების ნაწილი ნივთკიცებად ამოიღეთ. გამოძიება ჯგუფის მიერ ჩადენილი ყაჩაღობის, წინასწარი შეცნობით ჯგუფის მიერ დანაშაულებრივი უგზით მოპოვებული ქონების გასაღების, დანაშაულის შეუტყობინებლობის და ყაჩაღობის ორგანიზების მუხლებით მიმდინარეობს.